ხამოგზავნ მეგობრებო, ეწყობა ჩვენი მორიგის შეხვედრა, რომელიც გაიმართება პარაგრაფსა და უნგრეთს შორის მიესალმებიან მოთამაშეები ერთმანეთს და დაიწყება ჩვენი შეხვედრა. სატურნი მდგომარეობას რაც შეეხება, არც თუ ისე ყარი აქვს ამ გუნდებს პოზიციები და ორივე გუნდს სჭირდება დღევანდელ შეხვედრაში გამარჯვება. ამ მომენტისთვის პარაგრაფი მესამე ადგილზე იმყოფება, იმდენი მეოთხე ადგილზე გოლების შეფართებით უსწრებს პარაგრაფი, სამსამერო აქვს ორივე გუნდს და შემადგენლობებს პარაგრაფი ლაშავაბაძე კარში. პირველ ნომრით თერაპიტა 3 ნომერი, ლუკა ხიზანიშვილი 9 ნომერი, დათედათიაშვილი 7 ნომერი, ვალშაგიორი კენჭოშვილი 11 ნომერი, ზუკა ფიქრიშვილი 14 ნომერი და ბაჩავცელიძე 8 ნომერი. რაც შეეხება ვინდემს, სანდრო ღარიბოვი პირველ ნომერი, ზურაბ პოპელიცი 9 ნომერი, რომან კოხიანიძე 10 ნომერი, დავით ჩადუნაი 5 ნომერი მაესური, ლაშავაბაძე 3 ნომერი, დავით მორანია 11 ნომერი. დაიწყო შეხვედრა. ზურაბ პოპელიცე ვუხტით. ეს როგორც ჩანს ხოდელიძე არის დაცვაში და მართლდება გამონათქვამი ცნობილი ფილმიდან. ხოდელიძე დაცვას მიხედავ დაცვას აქ დათიაშვილს ჰქონდა ძალიან კარგი მომენტი დაწყმა ხიზანიშვილი თავდა კარის მიმართულებით პირველი სერვი. სანდრო ღარიბოვისგან კარგი იყო ინდემის მეკარე ამ მომენტში. ხო, დანაკლისი შემადგენლობაში აქვს ორივე გუნდს, წაბუაშვილი გამოაყოლდა ინდემს ტრავმის გამო ტრავმა იყო და გამოტოვეს მთლიან სეზონს. ასევე ფანდილავა აყლია გუნდს დღეს, რომელსაც აქვს კორონავირუსი, იმედია მალე გამჯანმრთელდება ეს მოთამაშე დაუბრუნდება მოედანს. რაც შეეხება აქ ძალიან კარგი არის კოხიანიძე, დღევანდელ შეხვედრაში ძალიან ხშირად ვიხილავთ სამ ადამიანს ეს მოძრაობებს, ძალიან ტექნიკური არის მოგეხსენებათ რომან კოხიანიძე. რაც შეეხება პარაგრაფს საყია მას ნომერ-პირველი მეკარე, ვინაიდან ის იმყოფება საზღვარგარეთ შეგულებაში, ნუ ეს დროს გუნდს მიტოვება, არ შეიძლება რა თქმა უნდა. იმედია ამის გამო თამაშს არ გააცდენს პარაგრაფის მეკარე და ასევე ვერ ეხმარება მიცარეკლე ასიტაშვილი, ვინაიდან მას აქვს წითელი ბარათი, რომელიც მიიღო წინა შეხვედრაში და ამის გამო ტოვებს ერთ შეხვედრას. გაატარა ბურთი უცნაური მოძრაობა დაუზნა უცნაური ხმით ზურაბ ხოდელიძემ და კარის მიმართულებით. არასუსტია. პარაგრაფი ბურთით ლაბაძე შეიყვანა ბურთი თამაში. ხიზანიშვილი დათიაშვილი ბურთით განცხადა ფლანგზე. უკან გადაცემა დაცვიდან ამოაქვს ბურთი პარაგრაფს. თია ბურთით. აქ დათიაშვილი პირველია ბურთზე დაწყმა კარის მიმართულებით. არასუსტია ეს დატვილი. აქ მეკარენი თამაშა ცოტა არადამაჯერებლად ინდემის მხრიდან კარგია რომ გადარჩა ინდემი დაშვებულ გოლს. კარგია მას სასარგებლოდ, წუდია პარაგრაფისთვის მათ წადათ ამ მომენტში გოლის გატანა. მაგრამ ვერ მოხერხა ეს ბათმაშვილმა ნომერმა დათედათიაშვილმა. თამაშის ტემპი არც ისე მაღალი არის წინა ორ შეხვედრასთან შედარებით. თუმცა იმედია გააქტიურდებიან მოთამაშეები, მათ ოროსნად გამარჯვების მოპოვება კარგი არ კოხიანზე კარგად ჩამოიღო ბურთი, ნახტრავეზე როს მონახავს, გამჭოლი ჩაწოდება, ეღობება ამბობს ხიზანიშვილი, საბოლოოდ კუთხურს მოაწვის რომან კოხიანიძე. გაიწევა ცოტა ეს კუთხურის მომენტი. გადაცემას აკეთებდა იგი 3 ნომერზე, ბუთიძეზე, მაგრამ არ გავიდა ახლა ფაქტს გადაცემა, საბოლოოდ კვლავ კარგი არის დაცვაში ხიზანიშვილი. კვლავ რომან კოხიანიძე გოლ ახლა განახებს ამას აუტიდან დაწყო კარის მიმართულებიდან მეკარე ახერხებს ამ ბურთის მოგერიებას, საკმაოდ ხერხული იყო ეს ბატონი მეკარისთვის. კარგი არის დაცვაში ზურაბ ფიქრიშვილი, წამოიღო ბურთი პარაგრაფმა, ძალიან სწრაფად გადაცემა ფიქრიშვილზე გაუნდა და ისაცია როგორ ვერ დაარტყა მომენტში. კოხიანიძე ბურთით კარგი მოძრაობა, მოენის ცენტრში არის იგი. გადაცემა ებუთიძეზე ჟარიმა არგოს თამაშის წესებს. ხიზანიშვილი და იქვე მოვიდიშა თავის მოწინააღმდეგეს. ინდემის მეკარე ბურთით. ებუთიძე ბურთით, ხოდელიძე. კარგი მოძრაობა, მაგრამ გაიქცა შემდეგ ბურთი. აუტიდან მოაწვის პარაგრაფი.
აციდან გადაცემა დათიაშვილზე დათიაშვილი ნახევარგრძელობას მონახავს ხიზანიშვილი ეხმარება იქ უკან პასი პიპიაზე წელი გადაცემა ხიზანიშვილი დათიაშვილი ჩამოიღო ფიცი დაამშვიდა უკან გადაცემა პიპია კვლავ ფეიქრიშვილზე მიიღო ფეიქრიშვილმა მაინც ბურთი დატოვა თამაში კვლავ ზურაბ ფეიქრიშვილი ბურთი დათმა კარის მართულებით არაზუსტია მოიგოდი შაიღო ზურაბ ფეიქრიშვილმა ეგუთიძე იმდემის ფრიდან წელი გადაცემა არ გადის პიპიარის კარგი დაცვაში დათიაშვილი დათმა იღობება ეგუთიძე ამ გაყოლს ხვედელიძე ბურთით ეგუთიძე კვლავ ფიანიძემ კარგი არის კოხიანძე ამ მომენტში გაცდა ერთ მოთამაშეს საუტოვა ბურთი იყო თავის თანაგუნდელს თავი ჩადუნას მაგრამ არ გავიდა ეს გადაცემა დაიბლოკა ჩაიჭრა საბოლოოდ ყოფით მაინც ვინდემი ოღონდ საფრთხე ნახევრიდან აგრძელებენ თამაშს ვინდემის მოთამაშეები აქ მინუტაოდერ შესაძლოა დათიაშვილი პეტრიშვილი ორი არიან შეტევაში დათნა კარის მართულები და რაშვება ზურაბ ფეიქრიშვილი ნუ არ არის ფორმაში ზურაბ ფეიქრიშვილი წინა სეზონი გაცილებით უკეთესი ქონა ამ მოთამაშეს ალბათ მაინც წნეხი არის ვინაიდან ის ახალგადასული არის ახალ გუნდში და სჭირდება შეგუება გუნდთან და პულმაში მას ყველაფერი ჰქონდა მაგრამ მაინც ამის გამო ვიშტულგუსაც წოდებენ მას ყოფილი თანაგუნდელები მაგრამ შეიძლება ესეც არის წნეხის მიზეზი გუსაც ჰქონდა თავის დროზე წნეხი როდესაც იგი რეალიდან დასავლაში უკაცრავად ბარსელონა რეალში გადავიდა ნახოთ როგორ განთავდა მოვლენები გრაუნდ ლიბერტი სკვერ დერბიში მოგხსენებათ ორივე სასტუმრო თავისუფლების მოედანთან ძალიან ახლოს მდებარეობს და სწორედ ამიტომ ეწოდა გრაუნდ შოქრას ლიბერტი სკვერ დერბი უხიანიძე დაირღვა იმდემის მოთამაშეზე თამაშის წესები ხვედელიძე დარღვა კარის მმართველობით არასუსტია ეზარდული კაპიტანი უთხოვდა პარაგრაფის კარის მმართველობით პიპია ბურთით შეხვედრაში მოახერხა ფეიქრიშვილმა ერთი გოლის გატანა მიუხედავად იმისა რომ იგი აცილებს პირველ მომენტს ერთი გოლი მაინც გააქვს ყოველთვის ნახოთ რაუნდში შეხვედრაში თუ მოახერხებს იგი გოლის გატანის გზელი გადაცემა გატოვა ვიდეო თამაში საბოლოოდ მათი 5 ნომერი ვერ შემაგრდა ფეიქრიშვილი ბურთი წამოიღო შეტევაში ბურთი დაებიჭა შემდეგ ბურთზე და კარგა ბურთი ხვედელიძე დაცვაში კარგა დაცვა ნახოთ როგორ ამოიტანს ბურთს ეგუთიძის გადაცემა არ გადის დათიაშვილი ეღობება ამ ბურთს მაღალი გადაცემა ეს რა თქმა უნდა არ შეიძლება პარაგრაფი დარჩება დათიაშვილი ხიზანიშვილი გადაცემა 10 ნომერზე დატყმა კარის მმართველობით აბსრიალდა ბურთი საბოლოოდ ბურთი რჩება ხვედელიძე და გადის აუძე ბურთი პარაგრაფს რჩება პოზიცია იფია ბურთით ბაბაძე ძელი გადაცემა ხვედელიძემ ჩამოიღო ბურთი დაუდო თანაგუნდელს დაუბრუნა ხვედელიძეს თანაგუნდელმა ეს ბურთი ძელი გადაცემა შეცვლა მეორე საფრთხეზე იმდემის 5 ნომერი ჩადუნა გახდა ეს მოთამაშე მაგრამ დატოვა თამაში საბოლოოდ პარაგრაფი დათვა კარის მმართველობით ფეიქრიშვილი უყავდა აჯობა მას ეკარემ სანდრო ღარიბოვმა კვლავ ფეიქრიშვილი ბურთალი უშლის ხელს ჩაწოდებისას ხვედელიძე იხოს დისტანციას ფეიქრიშვილი დაიწეა უკან ხვედელიძემ სხვა გამოსავალი მას არ ჰქონდა ამ მომენტში გადაცემა არ გადის და ხიზანიშვილს არაზუსტია დაახლოებით 10 წუთი უკვე გავიდა შეხვედრის პირველი ტაიმის ანგარიში თქმული ჩადუნელი შუაში ეგუთიძე ხვედელიძე დაუგორა უკვე ღარიბოვს ახოთ რა გაგრძელებას მონახავს იმდემის მეკარე ღარიბოვი ეგუთიძეზე გადაცემა კვლავ მეკარის უბნებს ეგუთიძე გადაცემა ყოხიანიძე მიიღო ბურთი და ხო ამ მომენტში მე მგონი ცოტა გაამლაჩხა ეს მომენტი რომან ყოხიანიძემ შეეძლო მას ძალიან მარტივად კარისკენ დარტყმა და შეეძლო გოლს გასულიყო მომენტში მაგრამ ასეთი გადაწყვეტილება მიიღო თავად ყოხიანიძემ ჩვენ ვინ ვართ რომ გავსაჯოთ ფეიქრიშვილი აქვს მომენტი დარტყმა კვლავ მეკარიჯობნის მას კარგი არ უნდა იცი პარაგრაფი 11 ნომერი ფეიქრიშვილი პასი არ გადის ეს პასი
კლავის არის თან აუდან შეუძლია ის მოწოდება დაიბლოკა ეს გადაცემა შეგემ კენჭაშული ბრიტის პიკი აღწმა კარის მართულებ არასუსტია ეს დაფა არტმა კარიდან სანდრო ჰარბო დაუდო უკვე თიძეს ხარიბოვი ჩაიჭრა ეს გადაცემა კენჭაშვილი იყო კარგი აქ თამაშთესების დაღვა არის რა თქმა უნდა ატკინა ეგუთიძეს ეხი მაგრამ წამორგა მალევე ეგუთიძე ხვედელიძე ბუქცით ხარიბოვი ეგუთიძე ხვედელიძე კარგად გაითამაშეს ამ მომენტში თუმცა გადაცემა არაზუსტია ხო ხვედელიძეს ალბათ უკეთესი იყო წინა სეზონში როდესაც მას ჰქონდა გრძელი თმები ხადახან მოხდეს ხოლმე მწოლებსაც მსგავსი ფაქტები მაგალითად გარეთველი უკეთესი იყო მაშინ როდესაც ჰქონდა გრძელი თმები როდესაც შეიჭრა რატო კარგი იყო მაგრამ შემდეგ დაიწყო მოთამაშის დაღმასვლა მედია იგივე სცენარით არ წარიმართება ხვედელიძის კარიერა კედელს აყენებს პარაგრაფი დაწყმა საკმაოდ ძლიერი იყო ზარყონი მაგრამ არასუსტი დავით მალანია უთხოვდა კაჭი მართულობებს მე-13 წუთი მიმდინარეობს იწურება პრინციპში ანგარიში 0-0 ტიპია მოსთ პარაგრაფის ფრიდან ჰეიქრიშვილი მოინის ცენტრში ძალიან კარგი გადაცემა და თიაშვილი შეუძლია დარტყმა კარის მართულობით კარგი არის სანდრო ჰარიბოვი ამ მომენტში მოიგერია და თიაშვილის დარტყმული კენჭაშვილი არ გადის ეს დარტყმული და რჩება პარაგრაფი განაკოხიანიძე მოინის ცენტრში კვლავ ვინტერი ბურთით ქორდატოვა ებუტიძენ ბურთი თამაშობს სწორად დატოვა მაგრამ შეიმაგრა და ცვლილებას ახორციელებს პარაგრაფი დათიაშვილი ხვედელიძე არა ჰეიგრიშვილი იყო მომენტში ბურთით დათიაშვილი ძალიან კარგია კარგი მოძრაობები კენჭაშვილი ამჯერად ალგოფექიშოზე გადაცემა მაგრამ მაინც ხერხდება სიტუაციის გამწვავება საბოლოოდ არაფერი არ გამოდის პარაგრაფს ამ მომენტში ყველგან მხოლოდ დარჩა აუტი კენჭაშვილი ბურთით ხიზანშვილის არაზუსტ გადაცემა დარტყმა კარიდან ხარიბოვი ბურთით კაცრავად აუტი ყოფილა ასე მეჩნია მთავარმა არბიტრმა ეგუთიძე შემოიტანა ბურთი თამაში ხარიბოვი მინდემის მეკარე ბურთით მოდის წინ საინტერესოა ესეთი განვითარება ნახოთ რა გრძელებას მონახავს მინდემის მეკარე ხვედელიძეს დაუტოვა უკან ბურთი კვლავ ხარიბოვი ხო ცდილობს ვინმე უკან დაიწყოს თამაში ამოწიოს როგორმე პრესინგზე პარაგრაფი და დაიწყოს სივრცე ჯერჯერობით ამ ტაქტიკას არ მოუტანია არანაირი ხეირი ინდემისთვის და ბურთით რჩება პარაგრაფი როგორც ჩანს კენჭაშვილი ბურთით ნახოთ დარტყმა კარის მართულებით კვლავ კარგი არის ხარიბოვი კვლავ კენჭაშვილის მიზდის ბურთი კვლავ მაცხარებიდან ნახოთ რა გრძელებას მონახავს გიზანიშვილი ფიფია კენჭაშვილი მოდის ცენტრში აქვს მას სივრცე და თიაშვილი ბურთით გიზანიშვილზე გადაცემა ჰეიქრიშვილი აჯარიმა ითხოვს გამიზაღმართოს პარაგრაფი გადაზომა ნაბიჯები მთავარმა არბიტრმა ნახოთ რა ზას პეიქრიშვილი ამ მომენტში გამოდანი დარტყმა კედელს წება და სრაფ კონტროლში თუ გამოვა ვინგერს დათიაშვილი კარგი ამ მომენტში დარტყმა გაახრა ბურთი სანდრო ჰარიბოვმა ძელი გადაცემა არ გაქვს მალანის ხიზანშვილი ძალიან კარგი არის ჩეჭრაზე გერიებს ბურთს 16 წუთით იწურება ამასობაში ანგარიში კვლავ 0-0 კონდათ მომენტები გუნდებს მაგრამ არც თუ ისე საფრთხო და პარაგრაფს ჰქონდა საფრთხო მომენტები მაგრამ ვერც მათ მოახერხეს გოლის გატანის როგორც მინდემის მოთამაშეებმა საბოლოოდ ანგარიში როგორც მოგახსენებთ 0-0 უგოლო შეფედრას და უგოლო პირველ ტაიმს ვადენენ ფალხურს ხარიბოვი დაუბრუნდა კვლავ ეგუთიძე საკუთრივ შუმა თითქმის მოიპარა ბურთი მაგრამ არ გამოდის მაინც არაფერი მოიგერია ბურთს საბოლოოდ მინდემა და ბურთით არის პარაგრაფი
ხიზანიშვილი გადაცემა ფიაზე ზეთა დათიაშვილი მარცხენა ფლანგიდან ავითარებს საკუთარი გუნდის შეტევას ბექრიშვილს მიიღებს ამ მომენტში ფუძს საბოლოოდ რჩება ვინ რჩება პარაგრაფი აუდენ მოძენ ისინი კენჭაშვილი არის ბული და ბექრიშვილს შემოიტანს ბექრიშვილი ფუძს თამაში გადაცემა ხიზანიშვილზე ხიზანიშვილი ცდილობდა ეპოვება ბექრიშვილის საკაც ეს გადაცემა მოიგერია ამიტომ აბურთი გაარწმუნა აერიდანვე დაუშვებლად განწესებული იას ხრიდან აუტი სანდრო ღარიბო ეგუთი წენ გაითამაშა ბურთი ჩადუნელზე ბურთი რჩება ვინთემი ლესინგზე თამაშობს პეიქრიშვილი ჩადუნელი ცუდი გადაცემა დათიაშვილი შემოიტანს ბურთს აუტიდან კენჭაშვილი შეუძლია დარტყმა არა ტყავს პასი არ გადის ეს გადაცემა ეგუთიძე გადაცემა რომან კუხიანიძეზე მონახეთ გასზავს უკანასკნელი დარტყმა და მოიგერია ეს დარტყმული ლაშა ლადაძემ კარგი მომენტი ჰქონდა კუხიანიძეს აღარ იყო აქტიური ბოლო მომენტებში და ეხლა გააკვირდა ვინდების ლიდერი კლავის არის ბურთით წამოიღო მენცენში ჯარიანმა იბატონო დაარღვია თამაშის წესებით ბექრიშვილმა ღარიბოვი ბურთით ეს ალბათ ყველაზე რეალური მომენტი იყო რაც ვთვლით წინა მომენტში ვინდემის მხრიდან კუხიანიძე ბურთით მოძრაობები რაც ძალიან ლამაზ თამაშობს კუხიანიძე ძალიან კარგი იყო ეს გადაცემა რომელიც ვთვლით მისი მხრიდან შემდეგ არ გავიდა დარტყმული დათიაშვილი მოდის ცენტრში ახლა უკვე ძალიან კარგი არის ის გადაცემა ბექრიშვილზე დაწმა კარის მმართველობით დალამაზი იყო ამაში ბექრიშვილი მაგრამ ცუდი არ მარწავდა კარის მმართველობით მისი დარტყმული აპლოდისმენტებით შეამკეს მის ეს მოქმედება მაყურებლებმა დაახლოებით უძახევარი შეება შეხვდრის ბოლდანის დასვენამდე კუხიანიძე ბურთით ნახოთ პასუხებს კუხიანიძე მოწინააღმდეგე გუნდს ეთამაშება მას აქტიურად პრესინგს კენჭაშვილი გაცდა მას საბოლოო კუხიანიძე მაგრამ კარგი არის დასხოვაზე არა კაპის თვითონ ნომერს ბექრიშვილი გრძელდება შეხვედრა და თამაშერებს თავი არბიტრი თამაშს როცა სწორად ჩააწოდა აუტიდან ისი იმდენმა სადაოს აგრებს არბიტრი დაუბრუნო ბურთი პარაგრაფს და გადაუბრუნო პარაგრაფთან ბურთი ვინტემს ასეც ფერპლეის პრინციპი რა თქმა უნდა ხვედელიძე წამოიღო თავის გუნდის შეტევა პირველი არის ბურთზე ხიზანიშვილი დათიაშვილი ათმას სუცი აქვს მას შეძლო განვითარების საშუალება შეტევის დაყმა კარის მმართველად თქვა კარგი არის სანდრო ღარიბოვი ამ მომენტში კენჭაშვილი უყავდა კარის მმართველად დათიაშვილი მოძრაობა კიდევ ერთი მოძრაობა ამწავს დათიაშვილი ამ მომენტს კარგი წავიდებით მაგრამ კარგი არის ღარიბოვი საბათ შეიყვანა ბურთი თამაში 3-2-ზე მოდის შეტევაში ვინდემი გაეცა ბურთი ღარიბოვს და შემდეგ დააბიჭა პარაგრაფის ერთ-ერთ მოთამაშეს ფიფია გახდეს მოთამაშე არაც მარტივად წამოდგა ირაბი ფიფია სამდის გათამაშებს ჯარიმას სულ პარაგრაფში შემადგენლობაში კენჭაშვილი გამოდის მოინან და შედის აჩაბცებზე მოიდანს დათიაშვილი ბურთით ოღონდ ადემე თვალყურს დათიაშვილი კარგი მოძრაობები მარცხენა ფლანგზე შემდეგ ფიაზე უკან გადაცემა ხიზანიშვილი ბურთით არასოდეს გადაცემა ჩაჭრა ეს გადაცემა ჩაგნელმა სამაინც პარაგრაფი ბურთი დათიაშვილზე კარგად თამაშა მაგრამ ჩას ჯარიმა არის თვითონ ბარათს აძლევს სურა ხვედელიძე იყო თუ არ ვცდები ეს მოთამაშე რომელსაც მიიღო ზენაც აუგის გამო ყვითელი ბარათი რაღაც პრინციპი იყო მიჩი ხვედელიძე ვინაიდან ჩარს კაპიტანი და მასაც უხდება გააბრატესოს მომენტი არც ახლა ყველა გავპრესტები ეს მომენტი რომ ყვითელი ბარათი მიიღო ხა მომენტში აქ ფიფია კარგი არის საბუსერიძე დაიკავა ბურთი გაითამაშეს ბურთი პარაგრაფს მოთამაშეა მაგრამ ჩადმელი კარგი არის დაცვაში მალანია მოიგერია ბურთი დათიაშვილი ჩამოიყო
ფეიქრიშვილი და გარის მართლებით ცუდი არის ეს დარტყმა. ეგუთიც გზელი გადაცემა არასდია ფიფია მიიღებს ამ ბურთს ქიზანიშვილი ბურთით რისკავს ქიზანიშვილი ამ მატჩში მაგრამ აფსერზე მაინც მიცით არაფერს არ ჩამთ პროცესი მიმდინარეობს შეხვედრის ძალიან ცუდი გადაცემა ფეიქრიშვილის მხრიდან პრესინგზე კარგი არის ფეიქრიშვილი არა შანს გააკვა თამაშის წესები ფეიქრიშვილმა პრესინგზე თამაშის დროს კოქიანძე ბურთით ორი ბურთი არის მომედაზონა გაჩედეს თამაში კაპრასტა მომენტში რომ კოქიანძე კარგი მომენტი ქონდა კარგად მიდიოდა რვინზე დაუხდა ბურთი იქვე ვინდემის მოთამაშე თავმა არბიტრმა ხებელიძე და ფაკარის მართულები თვალწედი იყო რიკოშეტი კი ბატონო არის კუთხურს მოესწრის აი ნახოთ ბოლოს შეტევა გამოიყენებს ვარა მომენტს ვინდემი ხებელიძე ჩააწვის კუთხურდან ბურთს დაუგორე და ფაკარის მართულები კოქიანძე უყავდა მაგრამ მოიგერია პარაგრამს დაწმული და დასრულდა პირველი ტაიმი დაასრულა თავად შეუძლია ხოლმე დაგებრუნდებით მეორე ტაიმით დაიწყ ლევან დაიწყ მაშასე მოგესალმებით მეორე ტაიმიდან მეგობრებო განახლდა შეხვედრა ვინდემსა და პარაგრაფს შორის შეგახსენებთ ანგარიში პირველი ტაიმის შემდეგ არის 0-0 ჰქონდათ მომენტები როგორც ერთი ისე მეორე გუნდის მოთამაშეებს მაგრამ გოლი ვერ ვიხილეთ სამწუხაროდ პირველ ტაიმში ნახოთ იმედია მეორე ტაიმში შეიცვლება ეს სცენარი ვინდემი ფლობს ბურთს სამომენტში ძალიან კარგი არის ჩადუნელის მოძრაობები ძალიან კარგად წამოიღო ბურთი მაგრამ კარგად დაუხდა აქ ბურთზე ფიფია და ახლა დათიაშვილი უძის ბურთისთვის როგორ დაიძაბა უეცრად მომენტი თამაშის წესების დარღვევა ფიფიას მხრიდან მიიღო ამის გამო ყვითელი ბარათი დაიმსახურა და ჩადუნელაც მიიღო ყვითელი ბარათი თითქოს უწყნე არ შეხვედრა მაგრამ სამი ყვითელი ბარათი უკვე არის დღევანდელ შეხვედრაში ხოდელიძეს ჩადუნელს და ფიფიას აქვთ ყვითელი ბარათები. ამ ხრივ ანგარიში 2-1-ია. თუმცა გოლების მხრივ 0-0. ეს სცენარი როგორ უნდა შეიცვალოს. წელი გადაცემა ეგუთიძის კუხიანიძე ცდილობდა ბურთს მიყავს, მაგრამ არ გამოდის საბოლოოდ ბურთით რჩება. პარაგრაფ ხიზანიშვილი ბურთით. ფიფია დაუბრუნა ბურთი ხიზანიშვილს. კარგია ეს აცვაშა ხვედელიძე. კლავ ფიფია ბურთით. კლავ დაბალი ტემპი შეხვედრის ხიზანიშვილი შემოიტანა მოენის ცენტრისკენ ძალიან კარგი მოძრაობა შემდეგ დათიაშვილზე გადაცემა ვნახოთ რა ისავს დათიაშვილი კარგი ცრუ მოძრაობა აქ იყო თამაშის წესების დარღვევა მაგრამ უპირატესობა მისცა არბიტრმა დარტყმა კარის მიმართულებით რიკოშეტი და კუთხური გამწვა პირველივე წუთებზე შეტევები პარაგრაფმა აბუსერიძე ჩამოაწვდის კუთხურს ძალიან ცუდი გადაცემა აქ მალანია მოიპარა ბურთი ნახოთ რა იზავს ეს უკანასკნელი შეუძლია კარის მართულები დარტყმა გადაცემა კუხიანიძეზე ნახოთ რა იზავს რომან კუხიანიძე დარტყმა კარის მართულებით ფეიქრიშვილი იღებს ბურთს და ბაჩა აბუსერიძე ახლა ბურთით გაიქცა ბურთი აბუსერიძე საბოლოოდ ბურთით რჩება ვინდემის აბად გაითამაშა აუტი ვინდემმა მალანია ახლა უკვე აბუსერიძემ გამოსწორა თავისი შეცდომა და არ მისცა მოწინააღმდეგეს შეტევის განხორციელების უფლება ვინდემი მარჯვენა ფლანგიდან ჩადუნელი კუხიანიძე ცრუ მოძრაობა კარგი არის კუხიანიძე საბოლოოდ შეყონდა შეტევისას კარგი ცრუ მოძრაობები მაგრამ კარგად უდგას მას დათიაშვილი კლავ კუხიანიძე გაიქცა ერთ მოთამაშეს და ეს ჯარიმა რა თქმა უნდა და ყვითელი ბარათი მორიგი ყვითელი ბარათი დათიაშვილს
როგორ მკაცრად დახსძინა იქ ლევანმა რომ არავის გან არ სჭირდება მას მითიდებები და ჭკვის სწავლება და უმალვე გაათანაბრა ყვითელ ბარათებში ანგარიში ლევანმა 2-2 ამ ხრივ ახლა უკვე ფრია ბარათების მხრივაც და ასევე ძირთადი შედეგის მხრივაც ეგუთიძე ბურთით მოტრიალდა დაუტოვა ღარიბოს გრძელი გადაცემა კარისკენ წავიდა ბურთი მაგრამ კარგი არის ფიფია დაცვაში მოიგერა ბურთი აუტოზე კუხიანიძე აბალი ჩაწოდება რიკოშეტი და კუთხური თითქმის კარისკენ წავიდა ბურთი დარტყმა არა ზუსტად დარტყმული ჩადუნელი ურტყავდა მაგრამ არ მიდის კარის მართულებით დარტყმა კარიდან ლაბაძე შემოიყვანს ბურთს თამაში ძალიან ცუდი გადაცემა კუხიანიძე დარტყმა ჯობდა დაერტყა პირველივე შეხებით შემდეგ აკრობატული ილეთის ცდილობდა ბურთის დამუშავებას მაგრამ არ გამოსდის მიხოდი იმ საერთოდ ძალიან ტექნიკური მოთამაშეა ლაბაძე გრძელი გადაცემა და ბურთი გრძელი გადაცემა ფეკრიშვილზე არ გადის არაზუსტია ძალიან ეს გადაცემა საბოლოოდ ბურთით რჩება ვინდემი მეხუთე წუთი იწურება მეორე ტაიმის ძირთადი დროის რჩება გუნდებს დაახლოებით 15 წუთი სათამაშო ეს ანგარიში დიდად არც ერთი გუნდის წისქვილზე წყალს არ ასხავს თუმცა სხვანაირადაც ვერ ვითარდება მოვლენებია ღარიბოზე ძალიან კარგი იყო კენჭაშვილი პრესინგზე საბოლოოდ აიძულა და მოიგერებინა ბურთით არის პარაგრაფი ფიფია გადაცემა ხიზანიშვილზე კენჭაშვილი ფეკრიშვილს აღსურცე დარტყმა კარის მიმართულებით და აჯობა ღარიბმა ვერ გაახს ვერც ამ მომენტში ზურა ფეკრიშვილს გოლი კუხიანიძე კარგად დაუდგა მას ფიფია აუტი რომელსაც მოაწვის ვინდემი ასე თუ დასრულა შეხვედრა კვლავ აქ ძალიან სარისკოდ ითამაშა ღარიბოვმა ბურთით დარჩა პარაგრაფი მაგრამ კარგი არის ძალიან დაცვაში ჩადუნელი კუხიანიძე 2-3-ზე არიან შეტევაში მალანია დაუტოვა ბურთი კუხიანიძეს ძალიან სუსტი არის ეს გადაცემა არ მივიდოდა კუხიანიძემდე საბოლოოდ აუტი რჩება ვინდემს ასე თუ დასრულა ეს შეხვედრა პარაგრაფს დარჩება გაუხდება 4 ქულა ვინდემსაც 4 ქულა მაგრამ ბურთების შეფარდებით მაინც წინ იქნება პარაგრაფი გაექცა ბურთი აქ ბათიაშვილს ეხი აწუხებს მას როგორ ჩანს კერძოდ მუხლი ძალიან კარგი არის ამ მომენტში კუხიანიძე გაითამაშა ბურთი მალანიასთან კუხიანიძე და კარგი არის ირაკლი ფიფია ამ მომენტში დაცვაში რთულია ითამაშო რა თქმა უნდა კუხიანიძის წინააღმდეგ მაგრამ ჯერჯერობით კარგად ართმევენ თავს პარაგრაფის მცველები მოიპარა ბურთი ვინდემ დარტყმა ჩადუნელი ურტყავდა კარის მართულებით მაგრამ არაზუსტია ეს დარტყმული უნდა გამოიყენებინა ალბათ ეს შანსი ვინდემს ლაბაძე გადაცემა დათიაშვილზე 3-3-ზე არის შეტევა ვნახოთ რას მოიფიქრებს დათიაშვილი აქ ხვედელი და ძალიან კარგად თამაშობს დაცვაში და ჯარიმა კიდევ ერთხელ არყობს თამაშის წესებს დათიაშვილი და მას აქვს ყვითელი ბარათი ახლა უნდა აღნიშნოთ უნდა იფრთხილოს პარაგრაფი ზოგადად ძალიან ბევრ ჯარიმას იღებს ერეკლე ასათაშვილი სწორედ ამისთვის ტოვებს ამის გამოტოვებს თამაშს მას აქვს წითელი ბარათი და ცოტა უნდა მოუკლოს ხისტად თამაშს პარაგრაფმა ფიფია ბურთით ხიზანიშვილი კარგად გაძრავა მოთამაშეს შორის საუგდო ბურთი კენჭოშვილს კარგი ცრომოძრაობა შეიძლება დარტყმა კარის მართულებით ეღობება ამ დარტყმულს ეგუთიძე ძალიან ცუდი გადაცემა აქ ფეიქრიშვილის მალანია კარგი არის მაგრამ არამგლებ კარგი არის დაცვაში კენჭოშვილი წამოიღო კვლავ კენჭოშვილმა ბურთი გადაცემა არ გაიც მაგრამ აუტი ალბათ დარჩება აქ პარაგრაფს და როგორ ჩანს ვინდემი რჩება აუტით კუხიანიძე ბურთით კარგი ცრომოძრაობა კიდევ ერთი ცრომოძრაობა ჩამოიშორა მეორე მეტოქე მაგრამ კარგი არის კენჭოშვილი ამ მომენტში
დათიაშვილი ბურთით წამოიღო საკუთარი გუნდის შეტევა. დათიაშვილი ეხმარებოდა ეგ ფეიქრიშვილი, მაგრამ არ არის როგორც შესთავაზ წესების დარღვევა. მალანია, მაგრამ კარგი არის საკვე დაცვაში. ხიზანიშვილი დაკმა კარისმარტოვით ღარიბაო მეგერია დაკმა და შეაგდო ფეიქრიშვილმა. ამაზე საუბრობ მეგობრო სწორედ. აფუჭებს ძალიან ბევრ მომენტს ფეიქრიშვილი, მაგრამ იტანს მაინც გოლს. მინიმუმ ერთ გოლს ერთ შეხვედრაში. და სწორედ მაგ აიყვანა ახლა თავისი გუნდი წინ. ის არის აქტიური პრესინგზე აქ მოიპარა ბურთი პარაგრაფმა კენჭაშვილი ურტყავდა, მაგრამ არაზუსტია ეს დარტყმული. პარაგრაფი გადის წინ. გადის შეხვედრის მე-9 წუთზე და დაახლოებით 11 წუთი აქვს მინდებს იმისთვის, რომ შემოატრიალოს ეს თამაში. მინიმუმ გაათანაბროს. მეკარის გრძელი გადაცემა კუხიანიძეზე. სრომოძრაობა ეს თამაშის წესების დარღვევა რა თქმა უნდა კეჭაშვილი არ ყავს ამ მომენტში. თამაშის წესებს. კუხიანიძე ბურთთან, ხვედელიძე. გაიწორა ბურთი დაარტყა, აისხლტა ბურთმა, ხვედელიძე რჩება ბურთით მალანია. კარგი არის დაცვაში ხიზანიშვილი. გადაცემა კუხიანიძე. მე მგონი არ არის ახლა ესეთი მოძრაობების გაკეთების დრო. დათიაშვილი ძალიან კარგი მოძრაობა. შენაშუნა ბურთი კეჭაშვილის დარტყმა არაზუსტია. მალანია ბურთით მარცხენა ფლანგზე. გრძელი გადაცემა თუ გავა ეს გადაცემა ჩადუნლაზე, ჩადუნლა ძალიან კარგად დაამუშავა ეს ბურთი. შემდეგ გაგრძელებას ვერ ნახულობს. ფიფია ჯარმდება ამ მომენტში. მალანია ბურთით ჩადუნელზე გადაცემა არ გადის კენჭაშვილმა ჩაჭრა ეს გადაცემა. ჩადუნელი ვერ მიიღო ამ მომენტში ბურთი. აუცმოაწვდის პარაგრაფი. ხიზანიშვილი ბურთით ფიფია. გრძელი გადაცემა, მალანიამ ჩაჭრა ეს გადაცემა, მოაქვს წამოიღო ეს ბურთს. მოდიციან კუხიანიძე შეუძლია დარტყმა კარის მართულებით არაზუსტია ეს დარტყმული. ლაბაძე ბურთით. ვერ ნახულობს გაგრძელება, საბოლოოდ მონახ გაგრძელება. ხიზანიშვილმა ვერ მოახერხა ბურთის შემაგრება ამ მომენტში. ამასობაში იწურება შეხვედრის მეორე ტაიმის მე-11 წუთი. კარგი გათამაშება ვინდემის მხრიდან აქ ფეხი დაუცდა ეგუთიძეს, მაგრამ კარგი არის დაცვაში მოიპოვა მალევე ბურთი. დათიაშვილი ბურთით შეუძლია დარტყმას ვიხილეთ, მაგრამ არაზუსტია ეს დარტყმული. მცირე პაუზა იყო. დათიაშვილმა სანამ ბურთი გაიწორა, მაგრამ საბოლოოდ მაინც არაზუსტი იყო ეს დარტყმული. კუხიანიძე ბურთით. სრომოძრაობები, კარგი არის კენჭაშვილი ართმევაზე, დათიაშვილი აქ მალანია თამაშობს დაცვაში ძალიან კარგად, სრომოძრაობა. კუხიანიძე დარტყმა მალანიას აქვს ბურთი დარტყმა კარის მართულებით. ეხუბება ამ დარტყმულს ფიფია და ძალიან კარგი არის შემდეგ ფიფია. კარგად შეენარჩუნა ბურთი, გრძელი გადაცემა არ გადის, ეგუდიზი თამაშობს ამ ბურთზე, საბოლოოდ ბურთით რჩება პარაგრაფი. დათიაშვილი აქვს მას სივრცე, ფეიქრიშვილი შეუძლია დარტყმა კარის მართულებით. არაზუსტია ეს დარტყმული. ალბათ ჩობდა დაეგორებინა უკან პასი დათიაშვილზე, მაგრამ ვინაიდან ის ერთადერთი გოლი გატანილი გოლის ავტორია, ალბათ აღარ საყოთურობენ მას. ეგუთიძე ფეიქრიშვილი მოიპარა ბურთი დარტყმა კარის მართულებით. კუთხური აჯობა ღარიბმა ამ მომენტში, მაგრამ კარგი იყო ფეიქრიშვილი ამ მომენტში, დაბალი გადაცემა არ გადის. საბოლოოდ ჩადუნელი კარგი არის ამ მომენტში. მალანია კვლავ ჩადუნელი მონის ცენტრში აქვს მათ სივრცე 3-1-ზე არიან. შეტევაში ჩადუნელი, ხვედელიძე და რასაკეთებს ხვედელიძე ამ მომენტში შემდეგ არყოს თამაშის წესებს. რა გააკეთა ხვედელიძემ ამ მომენტში? უნდა დაერტყა ალბათ მარცხენა ფეხით. ალბათ კი არა, უნდა დაერტყა მარცხენა ფეხით მას. კარის მართულებით. ჩადუნელი ბურთით მოისენში, კარგი არის დაცვაში ხიზანიშვილი, შემდეგ ხვედელიძე ბურთით შეუძლია დარტყმა კარის მართულებით, ლაბაძე იგერიებს ბურთს. აქტიურდა ვინდემი ბოლო წუთებში. დაახლოებით 7 წუთი რჩება ვინდემს. კუხიანიძე ბურთით. ფეიქრიშვილი მეორეობს მას, ნახოთ რას მოიფიქრებს კუხიანიძე, კარგად გას ფეიქრიშვილი დაცვაში.
აქ თამაშის წესების დარღვევა კუპიანის მხრიდან. მოპოვა ჯარიმა ფიქრშმა კარგად გაისარდა წინა მომენტში სწორედ ის არის ისევ ბურთით პასი დათიაშვილზე დარტყმა დათიაშვილის არ გადის ფეიქრიშვილი აცივა ბურთს ფეხი ფეიქრიშვილმა ხარიბოვი ბურთით მალანია გრძელი გადაცემა ხვედელძეზე არ გადის კარგი არის ხიზანიშვილი დაცვაში ფეიქრიშვილი ბურთით გაითამაშა ბურთი კეჭოშვილზე ძალიან კარგი გათამაშება და 2-0 ფანტასტიკურად გაითამაშეს ამ მომენტში ბურთი პარაგრაფის მოთამაშეებმა ერთი პასი 2-3 შემდეგ შეგდება დათიაშვილზე და კარგი იყო მომენტში ფეიქრიშვილი ვერ დაუკარგავთ ნამდვილად არ იყო ეგოისტური მოქმედება და ასისტიც მიითვალა ყველაფერთან გოლთან ერთად ფეიქრიშვილმა გაატაინა და დათიაშვილს გრძელდება შეტევა და რა ხდება მეგობრებო 3-0 და აღნიშნავს ზურაბ ფეიქრიშვილი დუბლს და უპირობოდ ზურაბ ფეიქრიშვილი გახდება ამ მატჩის საუკეთესო მოთამაშე. ამაზე ვსაუბრობდით. ანუ აბუჭებს კიდევ ერთხელ ახსენოთ აბუჭებს დაახლოებით 5-6 მომენტს მაგრამ გავს მინიმუმ ერთ გოლი მაინც ხონდა შეხვედრაში მან მოახერხა 2 გოლის გატანა და პლუს ასისტი ძალიან მაღალია მისი მარგი ქმედების კოეფიციენტი ხონდა შეხვედრაში გაათამაშა ბურთი მინდემა ფიფია საბოლოოდ გამარჯვებული შეება პარაგრაფის მხრიდან ამ მომენტში წინ გაეგდო ძალიან ბურთი დათიაშვილმა ამ ბურთს ვერ მიასწრებს ეგუთიძე საბოლოოდ აუტი მაინც მოიპოვა ვინდემა პასი არ გადის კოხიანიძეზე კენჭოშვილი ბურთით მოძრაობები დათიაშვილი ბურთით აქვს მას სივრცე დარტყმა კარის მართულებით არაზუსტია ეს დარტყმული. იმ ხალხზე დაიყვირა ერეკლე სათაშვილმა ცვლილების შესახებ რომ დაანონსა პირდაპირ აღარ საჭიროებს ჩემს გახმოვანებას ლაშა გიორგი კენჭოშვილი გამოვა მოედნიდან და შევა ბაჩა აბუსერძე მოედანზე. ჩადუნელი ბურთით გაათამაშა მალანიაზე მალანია მარცხენა ფლანგიდან ავითარებს საკუთარი გუნდის შეტევას მოედნის ცენტრში გადაცემა ძალიან ცუდი არის ფიფია მიუხვდა ამ ჩანაფიქს დარტყმა კარის მართულებით და უძლიერესი დარტყმით ხდება 4-0 ანგარიში ირაკლი ფიფია ალბათ დასვა წერტილი დღევანდელ შეხვედრაში ამ ადამიანმა 4-0 ძალიან დამაჯერებლად იმარჯვებს დღევანდელ შეხვედრაში პარაგრაფი მათ გაუხდებათ 6 ქულა ამ შეხვედრის შემდეგ თუმცა ისინი ვერ გადავლენ მეორე ადგილზე ვინაიდან მათ შეუქმნიდან თვარწდები წაგებული აქვთ ეს ავსებეთ ხელი დაისაჭოს არ შეიძლება ეს ყველაფერი რაღაც თქმა უნდა არ შეიძლება რა თქმა უნდა ესეთი უნდა დაშოშმინენ ხა მოთამაშეები და არ შეიძლება მე რაცხება მალი სიტუაცია და შეგვეძლება თამაშის გაგრძელება ნახოთ ამ მომენტზე რა რეაგირება იქნება თავარ არბიტრს იხმო ორივე მოთამაშე რომლებიც იყვნენ ამ მომენტის ეპიცენტრში და დათიაშვილი და რომან კოხიანიძე იღებს არა როგორც ამ მომენტში მხოლოდ რომან კოხიანიძე მიიღო ყოთელი ბარათი დაინდოდა დათიაშვილი მთავარმა არბიტრმა ვინაიდან მას ჰქონდა ერთი ყოთელი ბარათი უკვე და დაცხა სიტუაცია როგორც იქნა მოედანზე თუმცა ასეთი მომენტების ადგილი ფეხბურთში არ არის უნდა ისწავლონ მოთამაშეებმა ემოციების კონტროლი გვესმის ყველა სხვა ფეხბურთი არის ემოციური სპორტი მაგრამ
როდესაც ხდება სპორტის წესებს მოვლენები, რა თქმა უნდა მიუღებელია ყოველთვის. ტიპია არის მოენის ცენტრში ახლა ბურთით, გადაცემა ფეიქრიშვილზე, წამოიღო ბურთი ფეიქრიშვილმა, თუ მოძრაობა არ გამოდის საბოლოოდ ხვედელიძე ბურთით დარჩა გამარჯვებული ვინდები მომენტში ჩადუნელი, უკან გადაცემა ხვედელიძეზე, გრძელი გადაცემა, არასდროს არის ეს გადაცემა. დაახლოებით 2 წუთნახევარი რჩება შეხვედრის დასრულებამდე. თავისუფალი დარტყმა უკან პასის შემდეგ ხელში აიღო ლაშალაბაძემ ბურთი როგორც ჩანს და თავისუფალი დარტყმა ვინდემს. იქნება აქ მაინც გავქვითოს ვინდემმა 1 გოლი. მოგეხსენებათ ეს პირდაპირ კარში არ მიდის, უნდა გათამაშდეს ეს სტანდარტი. სასტონზე გათამაშებს ბურთს ვინდემი. თამაშთა ბურთი დარტყმა მალანიასი ხდება პარაგრაფის ერთ-ერთ მოთამაშეს და კუთხური. ხიზანიშვილი მარცხენა ფლანგზე ნახოთ რა გრძელებას მონახავს. აქ კარგი მომენტია, აქ ზურაბ ფეიქრიშვილის დარტყმა კარის მართულებით და აგარში ხდება 5-0 ასრულებს აქვე შეხვედრას მთავარი არბიტრი და გაიმარჯვა ამ შეხვედრაში პარაგრაფმა დამაჯერებელი ანგარიშით 5-0. მე შევცდით წინა მომენტში, მოგიხდით მეგობრებო, პარაგრაფს არ აქვს წაგებული შეხვედრა ჯეოქლინა, შესაბამისად ამ მოგების შემდეგ ისინი გადავლენ მეორე ადგილზე და გაიმყარებენ პოზიციას მათ ჯგუფში. აშაზე გემშვიდობებით ამ შეხვედრით, დროებით მივოცოთ გამარჯვება პარაგრაფს და უსრო წარმატება ვინდემს და მატჩის საუკეთესო მოთამაშე გახდა ზურაბ ფეიქრიშვილი აქვე. მოგახსენებთ, დროებით დაგიბრუნდებით შემდეგ შეხვედრა, რომელიც გაიმართება ელიგის გუნდსა და მარკო ჰოტელს შორის.